საბჭოს თავდაცვის მინისტრთა სესია იწყება ღონისძიებაში. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანიაც მონაწილეობს. ორდღიან სამიტზე, რომელშიც ალიანსის წევრ ქვეყნებთან ერთად პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას, განიხილავენ ნატოს შესაძლებლობებს, რუსეთთან თანამშრომლობას და ავღანეთის საკითხს. გარდა ამისა, თავდაცვის უწყების ხელმძღვანელები კიბერუსაფრთხოებაზე, ნატოს ბალისტიკური სარაკეტო თავდაცვის სისტემასა და ალიანსის რეფორმებზეც იმსჯელებენ. შეხვედრის მონაწილეები ასევე შეაფასებენ გასული წლის ჩიკაგოს სამიტის შემდგომ დაწყებული პროექტების მიმდინარეობას. დღის მეორე ნახევარში საუბარი წფნისა და განათლების პროგრამებს შეეხება, რომლებიც ავღანეთში 2014 წელს ISAF-ის მისიის დასრულების შემდეგ უნდა დაიწყოს.